შიდ გარდაცვლილთა ხსოვნის საერთაშორისო დღე ვაჟა-ფშაველას გამზირზე მემორიალის გახსნით აღნიშნეს ფსიქოსოციალური ინფორმაციისა და კონსულტაციის ცენტრის ახალი გზის ორგანიზებით გამართული სიმბოლური აქციის მიზანი შიდ გარდაცვლილთა ხსოვნისადმი პატივის მიგება იყო, ასევე ყველა სტიგმატიზირებული და დისკრიმინირებული ადამიანისთვის სოლიდარობის გამოცხადება. წელს შიდ გარდაცვლილთა ხსოვნის საერთაშორისო დღე მთელს მსოფლიოში 30ჯერ აღინიშნება. წლევანდელი ლოზუნგი ამ დღისადმი მიძღვნილი არის სოლიდარობის ნიშნად. აი ეს ბაფთაც სოლიდარობას ნიშნავს იმ ადამიანებისადმი, ვინც ცხოვრობს აივ-თან ერთად, ანუ შიდსის ვირუსთან ერთად. ისეთი ღონისძიებით, რომელიც საზოგადოების ყურადღებას იპყრობს, ჩვენ საზოგადოებას ვეუბნებით, რომ არ შეიძლება იმ ადამიანების გარიყვა. გარდა იმისა, რომ ჩვენ დღევანდელი აი ამ აქციით სოლიდარებას უცხადებთ ამ ადამიანებს, ასევე მე მინდა მოვუწოდო ჩვენ საზოგადოებას, რომ აუცილებლად მათ მოვიდნენ და ჩაიტარონ გამოკვლევები, ტესტირება და კონსულტირება ამ დაავადებაზე, რადგანაც დაავადების ადრეულ გამოვლინას გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება შემდეგ მკურნალობის ეფექტურობას.